მოღებული იქნა ტელეფონები და ინფორმაცია, მათ შორის ეგრეთ წოდებული დაზარალებული ელჩინ ალახვევდიევის ტელეფონიდან ინფორმაცია. საქალაქო სასამართლოში მარნეულის ყოფილი მერის თემურ აბაზოვის საქმის განხილვა გაიმართა. სხდომას მოსამართლე ქეთევან რუაშვილი უძღვებოდა. ბრალდებისა და დაცვის მხარეებმა სამხარაულის ეროვნული ბიუროს ექსპერტს მოუსმინეს, რომელიც ბრალდების მხარის მოწმეა. შეგახსენებთ, რომ საქმე მარნეულის მოქალაქის მიმართ დამამცირებელი და არაადამიანური მოპყრობის ფაქტს ეხება, რომელშიც მთავარი ბრალდებული მარნეულის ყოფილი მერი თემურ აბაზოვია, რომელსაც აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობის შეფარდება 1000 ლარიანი კირაუთი შეეცვალა. მნიშვნელოვანია ამ პირის დაკითხვა იმით, რომ სწორედაც კომპიუტერული ექსპერტის მიერ ამოღებული იქნა ტელეფონები და ინფორმაცია, მათ შორის ეგრეთ წოდებული დაზარალებული ელჩინ ალახვევდიევის ტელეფონიდან ინფორმაცია, სადაც აშკარა არის, რომ ელჩინ ალახვევდიევს წაშლილი ჰქონდა მონაცემები ფეისბუქის, ფეისბუქ მესენჯერის, წაშლილი აქვს ვიბერის მონაცემები, ანუ პრაქტიკულად ყველა ის მონაცემი, რომლითაც ელჩინ ალახვევდიევი სარგებლობდა 10 ივნისის მდგომარეობით. მივიჩნევთ, რომ ამ შემთხვევაში ბრალდება მაქსიმალურად ცდილობდა გაცდენოდა ჩატარებული ექსპერტიზის ფარგლებს. ესაა ყველაზე მნიშვნელოვანი შესაბამისად, რა თქმა უნდა, დაცვის მხარემ გამოიყენა თავისი სამართლებრივი უფლება და დააყენა პროტესტები.